მოგესალმებით მაისის ანბოქსინგით. ჩვენი თვის გოგო გახდა გაზაფხულივით ფერადი სალომე შარვაძე. მე ვფიქრობ, რომ ის დადებითი აურა, რომელიც ამ ფოტოდან მოდის, გულწრფელ ღიმილს უკავშირდება. სწორედ ამიტომ Beauty and the Box-ი მოვიდა სტომატოლოგიურ კლინიკას სორიზოში, სადაც თქვენ შეძლებთ ერთ სივრცეში მიიღოთ ყველანაირი სტომატოლოგიური მომსახურება. კლინიკა აღჭურვილია უახლესი ტექნიკით და აქ მუშაობენ სანდო და გამოცდილი ექიმები. ბარათის უკანა ყდაზე თქვენ გაქვთ 150 ლარიანი ვაუჩერი, რომლითაც შეგიძლიათ ისარგებლოთ ნებისმიერ სტომატოლოგიურ პროცედურაზე. ვაუჩერი ძალაშია 1 აგვისტომდე. ჩვენ კი აქ ამ ულამაზეს გარემოში გავარჩიოთ მაისის Beauty Box-ი. დავიწყებ დეკორატიული კოსმეტიკით. მირაბელა, ავსტრალიური ბრენდი, რომელიც აწარმოებს დეკორატიულ კოსმეტიკას მხოლოდ ნატურალური ინგრედიენტებით, არ შეიცავს პარაბენებს, გლუტენს და ტალკს. არ იტესტება ცხოველებზე, არის ვეგანური ფორმულა. სახის კანის ერთ ფერში მოყვანისთვის გვაქვს სხვადასხვა პროდუქტები. სისი კრემი როზმარინის ექსტრაქტით, ასევე შეიცავს ავოკადოს და მზესუმზირის ზეთებს, ათანაბრებს კანის ტონს და აბალანსებს ცხიმის გამოყოფას კანზე. ასევე გვაქვს შეფერილი ტონალური tinted creams რო ეძახიან, რომელიც კანს ხდის გლუვს და ფარავს ყველანაირ ნაკლოვანებებს. დიდი გოგოები მიიღებდით ტონალურს ანტიასაკობრივი ეფექტით, რომელიც ფარავს წვრილ ხაზებს და ნაოჭებს. ყველა მათგანი განკუთვნილია ნებისმიერი ტიპის კანისთვის და ტონალობებს მიიღებდით თქვენს მიერ მონიშნული კანის ფერის მიხედვით. ამის შემდეგ ვიყენებთ მირაბელას ვიტამინებით და მინერალებით გაჯერებულ პუდრს ჟოჟობას ზეთით. გვაქვს ბლაში, რომელსაც აქვს ორი ფერი, ნატურალური და რუჯის ეფექტი, არის საკმაოდ პიგმენტური და ჰაილაითერი, რომელსაც ულამაზესი ტონალობა აქვს და ძალიან მინიმალური, მაგრამ ეფექტური ბზინვარება. თვალის ჩრდილების პალიტრა, რომელიც მოიცავს 9 ამ სეზონზე ყველაზე აქტუალურ ფერს, არის საკმაოდ პიგმენტური და მდგრადი მთელი დღის განმავლობაში. ძალიან საჭირო პროდუქტი, ეს არის პეპტიდებით და ბიოტონით გაჯერებული წამწამების და წარბების გამაჯანსაღებელი შრატი. და ძალიან უცხო და საინტერესო პროდუქტი ტუჩის კონტურის პრაიმერი, რომლითაც შეგიძლიათ მარტივად სიმეტრიული ხაზი გააკეთოთ ტუჩის ირგვლივ და ხელს უშლის ტუჩსაცხის ან გლოსის გადაცდენას ამ ხაზის იქით და მე მგონი ძალიან კარგად გამოიყენებთ ამ პროდუქტს. მირაბელა ზოგადად ახლახანს შემოვიდა ნავნეს მაღაზიათა ქსელში, სადაც თქვენ შეგიძლიათ თავად შეარჩიოთ და შეიძინოთ თქვენთვის საუკეთესო პროდუქტი. ლოგიკურად რო გავაგრძელოთ, გადავიდეთ მაკიაჟის მოსაშორებელზე. მინდა წარმოგიდგინოთ იტალიური ბრენდის ბიონიკეს მიცელარული წყალი, რომელიც აშორებს წყალგამძლე მაკიაჟსაც კი, როგორც სახიდან, ასევე თვალიდან და ტუჩიდან. განკუთვნილია ყველა ტიპის კანისთვის და არის ჰიპოალერგიული. იგივე ბრენდის მცენარეული ზეთებით გაჯერებული თხევადი საპონი სხეულისთვის, რომელიც ნაზად ასუფთავებს კანს, ატენიანებს გამოშრობის გარეშე. ამის შემდეგ ვიყენებთ ბიონიკეს სხეულის დამატენიანებელ ემულსიას მშრალი კანისთვის, ატენიანებს 24 საათის განმავლობაში, არა აქვს წებოვნების შეგრძნება, ძალიან ადვილად შეიწოვება. და სახის კანის მოვლისთვის გვაქვს ბიონიკეს პროდუქტები კანის ტიპის მიხედვით გადანაწილებული. მშრალი კანისთვის შრატი და კრემი, რომელიც გაჯერებულია ჰიალურონის პროკომპლექსით და იცავს კანს მზის და ლურჯი ნათების მავნე გამოსხივებისგან. ცხიმიანი კანისთვის გვაქვს მინი სეტი, რომელიც მოიცავს ორ პატარა პროდუქტს. ერთი არის დამატენიანებელი დამამშვიდებელი კრემი და მეორე არის გელი აზელაინის მჟავით. გელის გამოყენებას გირჩევთ საღამოს რუტინაში, რადგან მაინც მჟავაა, ხოლო კრემი შეგიძლიათ გამოიყენოთ როგორც დღისით, ასევე საღამოს, ამცირებს ცხიმის გამოყოფას და ამცირებს კომედონებს. და ანტიასაკობრივი კანის მოვლისთვის გვაქვს სამი პროდუქტი. შრატი, რომელიც შეიცავს მაღალი კონცენტრაციით C ვიტამინს და დღის და ღამის კრემები, რომელიც აუმჯობესებს კოლაგენის და ელასტინის სინთეზს. ამ სამი პროდუქტის კომპლექსურად გამოყენების შემთხვევაში თქვენ ნახავთ, რომ საგრძნობლად მცირდება ნაოჭები და კანი იბრუნებს ახალგაზრდულ იერს, ხოლო ბიონიკეს სრული ზომის პროდუქტებს შეიძენთ ფარმსახლის სააფთიაქო ქსელში. ასევე ფარმსახლში არის წარმოდგენილი ორგანიკ გურუს სხეულის და თმის მოვლის საშუალებები. ბოქსში გვაქვს ქოქოსის სხეულის დამატენიანებელი შხაპგელი, რომელიც შეიცავს ავოკადოს და მწვანე ჩაის ექსტრაქტს და როგორც ყველა ორგანიკ გურუს პროდუქტი დამზადებულია ალოეს ფოთლების წყლის ბაზაზე. ძალიან მომწონს მათი შემადგენლობები, აი მაგალითად თმის ბალზამი შეიცავს ისეთ საოცარ ზეთებს, როგორიც არის ლავანდა, ბერგამოტი, ზეითუნი, ჟოჟობა და ჭინჭარი. ეს ის ზეთებია და ის ინგრედიენტებია, რომელიც აუცილებელია ჯანსაღი და ბზინვარე თმისთვის. ბოქსების ვარიაციებში გვაქვს კლარინსის ინტენსიურად დამატენიანებელი აბრეშუმისებრი დღის კრემი ჰიალურონის მჟავით, რომელიც კვებავს, ატენიანებს, იცავს კანს გარემოს მავნეზე მოქმედებისგან, არის ძალიან მსუბუქი, პირველივე გამოყენებიდან შეგიყვარდებათ და სრული ზომის შეძენას შეძლებთ ლუტესიაში. მაისის ბოქსის სიახლე არის ბრენდი, რომელიც მე ძალიან მიყვარს და ვოცნებობდი, რომ მქონოდა ბოქსში Bobbi Brown-ი. Bobbi Brown-ი 90-იან წლებში შექმნა პროფესიონალმა მეიქაპ არტისტმა, შემდეგ ეს ბრენდი შეიძინა Estée Lauder-ის ჯგუფმა. Bobbi Brown-ის პროდუქტები ცნობილია თავისი საოცარი შემადგენლობით, ბუნებრივი ინგრედიენტებით, ეფექტით და მარტივი გამოყენებით. მათ უნიკალურ პროდუქტებს შორის ყველა დროის ბესტსელერი არის ვიტამინებით გაჯერებული დამატენიანებელი პრაიმერი, რომელიც არის თან მაკიაჟის ბაზა, თან მოვლის საშუალება. ეს პრაიმერი შეიცავს ჰიალურონის მჟავას, შიის კარაქს, A, B და C ვიტამინებს, ამკვრივებს, ატენიანებს კანს და აქვს ციტრუსის ხასხასა 100%-ით ნატურალური გრეიფრუტის არომატი, რომელიც განწყობასაც კი აუმჯობესებს. სწორედ ამ პრაიმერის სატესტო ნიმუშები არის ყველა მაისის ბოქსში და ვისაც ჯერ არ დაგიტესტავთ ეს პროდუქტი, დარწმუნებული ვარ, რომ საოცარ აღმოჩენას გააკეთებთ. ბრენდი, რომელსაც აღმოჩენა არ სჭირდება, თუმცა მათ ახალ პროდუქტებს ნამდვილად აღმოაჩენთ მაისის ბოქსში. ეს არის კლინიკი, მათ აქვთ ორი ახალი პროდუქტის ლონჩი და თქვენ იქნებით პირველები, რომლებიც ამ პროდუქტებს დატესტავთ. ერთი არის დამატენიანებელი შრატი glow ეფექტით, მისი ფორმულა შეიცავს რძემჟავას, რაც ხელს უწყობს ოდნავ კანის აქერცვლას, შესაბამისად მასში შემავალი ჰიალურონი და C ვიტამინი ღრმად აღწევს კანში და ეს ჰიალურონი არის ორი მოცულობის, მაღალმოლეკულური და დაბალმოლეკულური, რაც იმას ნიშნავს, რომ ატენიანებს კანს როგორც სიყრმისეულად, ასევე ზედაპირულათაც და თქვენ ნახავთ, რომ ერთი კვირის გამოყენების შემდეგ კანი ხდება საერთოდ სხვა სტრუქტურის, გლუვი და მცირდება ფორები. მეორე პროდუქტი არის სხეულის დამატენიანებელი კრემი, რომელიც შეიცავს ალოეს ბიოფერმენტს, გლიცერინს და ჰიალურონის მჟავას, ატენიანებს 48 საათის განმავლობაში, არის ძალიან მსუბუქი და ადვილად შეიწოვება. მაისის ბოქსის ერთ-ერთი ვარიაცია მოდის ესპანური ბრენდის მარტი დერმის ესეთი ხავერდის კოსმეტიკის ჩანთით, რომელიც არის ამ სეზონზე მთავარი ფერი მოკა მუს. და დატესტავთ მარტი დერმის მინი ზომის პროდუქტებს. ერთი არის თვალის ღამის კორექტორი, რომელიც შეიცავს ტეტრაპეპტიდებს, აუმჯობესებს სისხლის მიმოქცევას და ამცირებს თვალის ირგვლივ სიშავეებს. თმის მოვლისთვის გვაქვს ანტიასაკობრივი შამპუნი თავისი ამპულით, რომელიც განკუთვნილია სუსტი და ცვენისკენ მიდრეკილი თმისთვის. შამპუნით რომ დაიბან, ნამიანი თმა 2 წუთის განმავლობაში უნდა დაივარცხნოთ. შემდეგ ამპულა თავისი აპლიკატორით უნდა დაიტანოთ თმის ძირებზე და სკალპზე, დაიმუშაოთ, დაიმასაჟოთ და ჩამობანა არ სჭირდება. უწყობს ხელს ახალი თმის ზრდას, აუმჯობესებს თმის სტრუქტურას, ამტკიცებს და აძლიერებს მას. და მაისიდან, რა თქმა უნდა, გადავდივართ აქტიურად მზის დამცავებზე და მარტიდერმს აქვს ამისთვის საუკეთესო საშუალებები. სახის დამცავი ფლუიდი, რომელსაც აქვს დაცვის ფართო სპექტრი, ვიწყებთ 50 SPF-ით და შემდეგ შეგვიძლია ეს ნიშნული დავწიოთ 30-მდე. თუმცა სახეზე 30 SPF-ის გარეშე არ ვირუჯებით. ამიტომ ახლავე უნდა შეიძინოთ ეს ორი პროდუქტი PSP სააფთიაქო ქსელში, რომ შევხვდეთ ზაფხულს მომზადებულები. და ვასრულებ unboxing-ს Color Me-ს მრავალფეროვანი არომატებით, რომელიც შეიცავს გაზაფხულს რომ ძალიან უხდება ისეთ ნოტებს და აქვს ულამაზესი ფერადი შეფუთვები. ასეთია ჩვენი მაისის ბოქსი, მე გემშვიდობებით ზაფხულამდე.